დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა შაჰინის სახელობის სკოლა-ლიცეუმში. მოსწავლეებმა თარიღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. 26 მაისის დღისადმი მიძღვნილი საღამოს პარალელურად დღეს კურსდამთავრებულების კონცერტიც ჩატარდა. ღონისძიებას რეგიონის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენლები, უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლები დაესწრნენ. დამოუკიდებლობის დღეს ტრადიციულად ჩვენ ყოველწლიურად აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს და ასევე დღეს მე-12 კლასის გამოშვების საღამოს აღვნიშნავთ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს ჩვენთვის, ჩვენი სკოლისთვის, ჩვენი მოსწავლეებისთვის. ძალიან კარგია, რომ ეს ორი ღონისძიება ერთმანეთს დაამთხვიეს პედაგოგებმა და მოსწავლეებმა. პირველ რიგში ის, რომ ასეთი მაღალი დონით აღნიშნავენ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, რომელიც უპირველესი საერო დღესასწაულია ჩვენს ქვეყანაში და შესაბამისად ამავე დროს აღარასოდეს დაავიწყდებათ გამოშვების საღამო მათი, რომელიც ასეთ ღირსშესანიშნავ დღეს დაამთხვიეს. მე მინდა დავლოცო მათ გზა.